NVIDIA-ს შემდეგ მის მთავარ კონკურენტზე AMD-ზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ძალიან საინტერესო პარტნიორობას იწყებს უკვე ოფიციალურად Meta-სთან. ყველაზე მსხვილ ტექნოლოგიურ გიგანტთან, რომელიც არის წარმოდგენილი სოციალური ქსელების ბაზარზე, რომელსაც AI სჭირდება ყველაფრისთვის, advertising-ისთვისაც, კონტენტის შექმნისთვისაც და ასევე AI პერსონების დანერგვისთვისაც, ჯერ მხოლოდ სატესტო ეტაპზე, მაგრამ მომავალში ალბათ ეს უფრო აქტიურად გამოიყენებენ მოხმარებლები და AMD-ის წვლილი მთელ ამ პროცესში იქნება ისეთი წვლილი, როგორიც აქვს მაგალითად NVIDIA-ს, ანუ AMD-მ უნდა შექმნას პროცესორები, ინფრასტრუქტურა და Meta-მ უნდა გამოიყენოს ეს ინფრასტრუქტურა. თავად AMD-ის ინფრასტრუქტურა Instinct-ის სერიაზე იქნება დაფუძნებული, ეს NVIDIA-ს H სერიის კონკურენტია, მთლად ისეთი კარგი ჯერ არ არის, მაგრამ პირობას დებს კომპანია, რომ 2-3 წელიწადში უკვე წამოეწევა კიდეც NVIDIA-ს, ეს არის ის თავარი უპირატესობა, რატომაც NVIDIA-ს 75%-იანი მოგების მარჟა აქვს და AMD-ს არ აქვს, მაგრამ AMD-ც ძალიან კარგ ფულს შოულობს. განსაკუთრებით ამ პარტნიორობის ფონზე, რომელიც არის შეფასებული $100 მილიარდ დაახლოებით 100 მილიარდის ღირებულების სარგებელს მიიღებს AMD ამ გარიგებით, მაგრამ აქ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალია ამ გარიგებაში, გახსოვთ ის, რომ თავად ეს ტრანზაქცია განხორციელდება აქციების ოპციონებით და ერთ-ერთი უფლება, რომელიც Meta-ს ექნება, ეს არის ის, რომ მას შეეძლება კონკრეტულ წინასწარ შეთანხმებულ ფასად გამოისყიდოს AMD-ის აქციები და გახდეს მისი 10%-ის აქციონერი. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, თუ კი Meta-ს მოეწონება ის, რასაც AMD გააკეთებს, ანუ რა პროდუქციას ჩააბარებს მას მიმდინარე წლის მეორე ნახევარში, მაშინ უკვე Meta შეისყიდის AMD-ის წილს და მისი ყველაზე მსხვილი აქციონერი გახდება. ეს მხოლოდ კარგია ორივე მხარისთვის, ერთი მხრივ Meta-ს ეყოლება თავისი შვილობილი მომწოდებელი, რომელიც ვერასოდეს ვერ ეტყვის უარს, რომ ან იმას, რომ წადიდარიქში ჩადექიო, რასაც ეუბნება მას NVIDIA და ასევე AMD-ს ეყოლება, ასე ვთქვათ, ჰოლდინგში ისეთი მომხმარებელი, რომელსაც ჩიპები ლამის უსასრულოდ უნდა და ვიცით, რომ Zuckerberg-ი აბერებს წელს $180 მილიარდი დახარჯვას ჩიპებში. აი ეს 180-დან 100 მილიარდი ამ პროგრამაზე დაიხარჯება. ეს ამბავი ძალიან მოეწონათ ინვესტორებს. Meta-ს აქციებიც გაიზარდა, რადგანაც გაჩნდა უკვე მოლოდინი იმისა, რომ ამითი ძალიან დიდ სარგებელს მიიღებს Meta-ს, ვინაიდან 10%-ის ფლობელობა იმას ნიშნავს, რომ მომავალში, როდესაც AMD გაიზრდება, შესაბამისად Meta-ს შეფასებაც გაიზრდება, რადგანაც მის პორტფელშია კომპანიის 10%-იანი წელი, ისე როგორც ეს Microsoft-ის და OpenAI-ის შემთხვევაშია და თავად AMD-ისთვის ეს კარგია, რადგანაც ძალიან დიდი კლიენტი გამოუჩნდა კომპანიას და ლამის 12%-ით გაიზარდა მისი აქციების შეფასება ამ ამბის გასაჯაროების ფონზე. მოკლედ, AI ინდუსტრიაში არათუ წყდება გარიგებები, არამედ ყოველდღიურად ახალი იდება, რაღაც ვეწევით უკვე ამ პროცესს და თან მოლოდინი არის, რომ სწორედ დღის შემდეგ, როდესაც ანუ კვარტალურ შედეგებს დადებს NVIDIA, რაც მან დადო კიდეც, ის ახალ პარტნიორობებს დაანონსებს მიმდინარე წლისათვის, ნახოთ რა იქნება საიწავო ინდუსტრია, მაგრამ ფაქტია, რომ AI-ში უფრო და უფრო მეტი კაპიტალი იდება, ვინაიდან ტექ გიგანტები ყველაზე დიდ პოტენციალს დღეს პლანეტაზე ხედავენ სწორედ ამ ინდუსტრიაში.